ნებისმიერი საინფორმაციო ახლა მე და თქვენ რომ დავჯდეთ მედიის მკვლევართან ერთად და ნებისმიერი საინფორმაციო რომ ჩავრთოთ, ჩვენ აღმოვაჩენთ როგორი წახალისებულია. აქაც კი ძალადობა და აქაც კი აი შეფარული ბულინგი ერთმანეთის და ერთმანეთის გარკვეულ განსხვავებებზე აქცენტი და აი ამ განსხვავებებზე უარყოფითად აპელირება. ბულინგი სხვა ხომ არაფერია. უბრალოდ ბავშვებში ამაზე ჩვენ იმიტომ ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ უკვე სოციალური უნარები გვაქვს შეძენილი. მე უკვე ვიცი სად დავზარალდები, საიდან უნდა გავიქცე, სად უნდა გავიყინო თუ როგორც არის ხო სტრესზე რეაგირების მექანიზმები, მე მაქვს გამომუშავებული და პატარებს არ აქვთ. სწორედ იმიტომ რომ სოციალური უნარები მათ არა აქვთ კარგად განვითარებული, ისინი როგორც წესი უფრო ხშირად ხდებიან ბულერის მოძალადის სამიზნეები და ხდებიან მსხვერპლი. სწორედ იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვეშლება რა არის უბრალოდ აგრესიული ქცევა და ბულინგი, ამიტომ ვერ გავდივართ შედეგზე.